მოგესალმებით ჩვენებო. როგორ ხარ? გესმოდი ორ საათში. სხვაზე ვიყავი. მე რომელზე შეიძლება ცოტა გაგიძოთე. ძალიან დიდიც. ეხლა ჩვენ ჩემი წერები არიან სწორმა. შევიღებეთ მები. და მისწორა იმ გოგო. ეხლა მივიდეთ ახში. და შემოგვიდა მომსადაც. გავიპანჭოთ და მედიკოს დავაგებდეს ახლა. ვოცი და 3 ივლის და საჩუქარი ვიყენებ მე და ჩემ და ტელეფონი და გინდა რომ ვაჩუქო. მე ამაზეთ გვასწავლეთ და რომ საჩუქარი მოვტანო ჩემ დედიკოს აჩუქო და ძალიან გავხარდეს რეაქცია გინდა რომ გადაგიღოთ თქვენ. მოგესალმებით ჩემო თბილება და ტკბილება როგორ ახართ? დიდი ხანი ვერ გამოვედი, ვერ დავარედაქტირე ეს ვლოგი, დიდი ხანი მქონდა გადაღებული, მაგრამ ეხა დავასრულე და მინდა რომ თქვენ გამოგიქვეყნოთ, იმედია ყოველას მოგეწონებათ, იმედია თქვენ სხარდაჭერას ვიგრძნობ, გაგიხარდებათ ჩემი ნახვა, ასევე თქვენი სიხარულს გამოხატავთ ლაიკით, კომენტარით და ვისაც არ გაგჯერთ გამოწერილი ჩემი არხის გამოწერით. აი ძალიან ძალიან მადლობელი დაგრჩები თითოეულთაგანის. ვლოგი დაიწყო იმით, რომ დედაჩემს ჰქონდა 3 ივლის დაბადების დღე. საჩუქარი ვიყიდეთ მე და ჩემმა და მობილური ტელეფონი. მინდოდა რომ გვეჩუქნებინა დაბადების დღისთვის. როდესაც ჩავწერე ვლოგი, სახლში რომ მივედი, მოემზადეთ ჩემი და იყო სალონში წასული. ცოტა გვიან მოვიდა, რის შედეგადაც სამსახური მეწყებოდა და ვეღარ მოვასწრებდი, რომ წასულიყავით იმ დღეს და გვეჩუქნა დედიკოსთვის ეს ტელეფონი, ამიტომ ჩემი და ჩემი ძმა წავიდნენ, ამიტომ რეაქცია არ მაქვს გადაღებული და თქვენც ვერ გაგიზიარებთ. სამწუხაროდ. აქ მინდა შემოგთავაზოთ გენერალური დალაგება, გარდერობის დალაგება და ასე შემდეგ, რაც თქვენ გიყვართ ჩემო კარგებო. ამ დღეს, როდესაც დავიწყე დალაგება, ჯერ პირველ რიგში თეთრეული გამოვცვალე, ახალი დავაგე და ვკეცე ლამაზად. ასევე ჭუჭიანი თეთრეული წავიღე სარეცხო მანქანაში, ჩავრთე გასარეცხად და პირველ რიგში თვითონ ლოგინი რო არის უკვე დალაგებული და გასწორებული, სხვა დანარჩენი გეგონება რომ გაკეთებულიაო. ამიტომ პირველ რიგში ყოველთვის ლოგინს ვასწორებ. თქვენ როგორ ხართ ჩემო კარგებო? მომიყევით თქვენზე ყველაფერი, მაინტერესებს როგორ გძნობთ თავს, როგორ გაატარეთ ეს საფხული. საფხული დაასრულდა და ჯერ ვერსაც ვერ წავედი დასასვენებლად, მაგრამ ამ წელს არ ამგონია რომ სადმე წავიდეთ. თქვენ რა გეგმები გაქვთ, სადიყავით, მომიყევით დამიწერეთ კომენტარებში და ვილაპარაკოთ ერთმანეთში. აქ დავიწყე მთლიანად ყოლაფრის ჩამოღება, რაც მქონდა კარადაში. ასევე კარადის თავზე რაც მედოლა, არას ლამაზად, ულამაზურად იყო. ყოლაფერი ჩამოხსენი, ლამაზად დავაწყე და ისევ დავდე მის ადგილას. აქ ძალიან ბევრი რაღაცები მქონდა, რაცაც არ უკვე არ სარგებლოდი, რასაც რაღაც უბრალო ქახალდები იყო, რაც არ მინდოდა რომ მქონოდა და ყველაფერი ლამაზად დავახარისხე, რაც გადასაყრელი იყო გადავყარე და ლამაზად დავდე კარადაში. თქვენც გადაგიღეთ რა თქმა უნდა ყველაფერი. აქ ახალ წელს ვიყიდეთ ესეთი ღვინის ჭიქები,
ძალიან ლამაზი განახებ თქვენ. ზოგადად იმ კარადაში მაქ ხოლმე შენახული ზემოთ, რომ დავით რატო იქშევი, ნახე ახლოს რომ მაქვს ხოლმე, უფრო მეტად მისაწოდომია და ეხლა გამოვიღე, ჩამოვიღე და გვერდით ახლოს დავდე, რომ ჩვეულებრივად ვისარგებლოთ, როდესაც მინდა. ესე რომ ჩემი ბასანოჭკები ძალიან თულად დავდივარზეთ, მაგრამ ორჯერ მეცვა მგონი. ვიტყოდი, რომ ესე ვთქვათ, სახმარად არ არის კარგი. ეს არის ნეოგრაფიკა, რასაც ხატავდი. უწინ მიყვარდა ძალიან, დაახლოებით 8 თვე დავხატე, ძალიან ბევრ რაღაცებს ხატავდი, ვისწავლე, მაგრამ მე უკვე დავანებე თავი, იმიტომ რომ ძალიან დიდი დრო მიქონდა, რა თქმა უნდა, კარგი ტექნიკა, რა თქმა უნდა, შენს ქვეცნობიერთან მუშაობ, შენს ტვინთან მუშაობ და ძალიან კარგი არის ზოგადად, მაგრამ მე დრო არ მაქვს და რის გამოც დიდი ხანი უკვე აღარ ვხატავ. აქ უკვე რაც არ მჭირდება, ბლოკნოტებია თუ ფურცლები თუ რაც არის, აბსოლუტურად ყველაფერი დავახარისხე, ნახევარი გადავყარე, ნახევარი ლამაზად დავდე და შევინახე კარადაში. აქ შემდეგ გადავედი და კარადის ადგილას დასადებ იმებს წმინდავ ზემოთ. აქ ვრთავდით ხოლმე, ვწავდით ხოლმე კოღების წამალი რო არის და სულ ტყვერი იმდენად ავიდა ზემოთ, რომ სულ გეკონებოდეთ, რომ ჭუჭკიანი იყო. შემდეგ ეს ადგილი კარგად გავწმინდე და დავდე მერე ლამაზად, რაც დასადები იყო, მაგალითად წიგნები. შემდეგ აქ გადმოვინაცვლე ეს ჩემი სამაკიაჟო კუთხე, გავასუფთავე, რაღაც ქახალდები მეწყო აქაც, წამლების კუთშიც რაღაცები ჩასადები მქონდა, იქ ჩავდები, რაც ზედმეტი იყო ყველაფერი გადავყარე, რაც არ მჭირდებოდა და დანარჩენ ლამაზად დავაწყვე. აქაც ესე ლამაზად დავალაგე, რომ გულს უხარია ისე გავაკეთე. შემდეგ კარგად გავწმინდე ტილოთი, ჯერ ცოტა სველი ტილოთი გავწმინდე, შემდეგ შრალი ტილოთი გავუსვირო, მალევე დამედო ყველაფერი რაც მქონდა, რომ მალე დამემსრულებინა, მალე დამისრულებინა ეს კუთხე. კიდე მაქვს გადაღებული მისაღებს და სამზარეულოს რომ ვალაგებ, ისიც მაქვს დასარედაქტირებელი, აუცილებლად იმასაც დავარედაქტირებ მალევე და გამოგიქვეყნებ. იმედია ყველა იაქტივირეთ, შემოკარგებოდა ჩემო თბილებო. ეხლა მეორე უჯრას ვალაგებ, აქაც ბევრი მიყრილ-მოყრილ რაღაცები იყო, აქაც დავალაგე, დავახარისხე ლამაზად და ჩავდე ლამაზად, დავაწყვე და დავკეტე კარა უჯრაც. ეხლა ალბათ ჩემს აუდიტორიას ნახევარ წყავს ბავშვები, რომელიც სკოლაში უშვებს, აბა როგორ ემზადებით, აბა უყიდეთ რაღაცეები, დასაცმელები, რეულები, როგორ ახლოს ეს პერიოდი, როგორ ემზადებოდი სასკოლოდ, როგორ მიხარო და პირველი დღე ძალიან ძალიან იხარო და დღემდე მახსოვს ეს ემოციები, ძალიან მიხარო და თქვენ როგორ ემზადებით, მომიყევით კომენტარში დამიწერეთ, ჩემო კარგებო. აქ უკვე მქონდა გაკეთებული პედიკური და მანიკური, ერთი და იგივე ფერით გავიკეთე.
რატომღაც ეს ფერი გადავწყვიტე, ესე რაღაცნაირად ლამაზია, მაინც საფხულში ეს ფერი რო გისვია და ეხლა რო წავალ გასაკეთებლად, შემდეგ მეტად ღია თეთრი კრემის ფერი მინდა რომ წავისვა. აქაც კიდე რაღაც ფანქრები მქონდა გადასაყრელი, რასაც ახმარობდი რაღაც პარფიუმერის რაღაცები იყო, რასაც ახმარობდი და ყველაფერი გადავყარე, რაც იყო საჭირო, ის დავტოვე მხოლოდ. ეხლა ავედი ზემოთ მხარე ყველაზე სკრემის გარეშე, ისე ვერ ვდგები, დავაწყერაც და საწყობი ყოლამაზად და დავასრულე მან მაკარადის დაალაგება. აი ესენი არის ჩემი წიგნები: ლუიზა ჰეის, გმირი, საიდუმლო, ატომური ჩვევები, Brian Tracy's ლიდერობა, Brian Tracy's მოტივაცია, Brian Tracy's მარკეტინგი, Brian Tracy's მოლაპარაკება. ეს არის სამ წლამდე უნდა წავიკითხოთ, როცა ბავშვზე ვიცოდეთ ყველაფერი. ძალიან კარგი წიგნია და ეს Brian Tracy's შემოქმედებითობა და პრობლემების გადაჭრა. ეს წიგნები მაქვს ყველა კითხული მაქვს, მაგრამ სამავით ცერო ესე დავდოთ. სალამ, ესე დავაწყე წიგნები მოგწონთ? მე მომწონს ძალიან. ეხლა აქ გავდივარ აივანზე, უნდა ჩამოვკიდოთ ასაცმელები, თეთრეული მქონდა გარეცხილი პირსახოცები რაღაცები და მოსკიდებ თქვენთან ერთად. რაც შეეხება ამ წიგნებს, ძალიან მიყვარს წიგნების კითხვა, მაგრამ ამ ბოლო დროს დაახლოებით ალბათ 2 თვე არ წამიკითხია საერთოდ, მაგრამ ეხლა მინდა ახვადგინო ყოველ დღე თუ არა და ყოველ მეორე დღეს 10 წუთი რო წავიკითხო. რა წიგნებიც მაქვს? ზოგადად რამდენჯერაც ვკითხულობ ხოლმე ჩემს წიგნებს, იმდენჯერ რაღაც ახალს პოულობ. თავარია ის გამოვიყენო ჩემ ცხოვრებაში და არ დამავიწყდეს ზოგადად. ატომური ჩვევები დამჭა ცოტაზე წასაკითხათ, ის უნდა გავაგრძელო აუცილებლად, ის უნდა წავიკითხო და დანარჩენ წიგნების წაკითხვაც ძალიან მინდა. ნახოთ როგორ მოახერხებ ამ ყველაფრის ორგანიზებას. ეხლა კარადიდან ყველაფერი აბსოლუტურად გამოვიტანე, დასაცმელები აბსოლუტურად რაც კი იყო დავდე ლოგინზე. მეტად მიადვილდება ესა ყველაფერი, მეტად კარგად ვხედავ, რასაც უნდა დავაწყო, როგორ რანაირად უნდა დავდო, ასე შემდეგ და თქვენთვისაც ესე მეტად კარგია, რომ გიიღებთ შორიდანაც ჩანს ყველაფერი და იმედია თქვენც კარგად ხედავთ ყველაფერს. ძალიან დიდი ხანი მომიდა ამ გარდერობის დალაგება. გარდერობის დალაგება არის ყველაზე, ესე ვთქვათ, სუსტი წერტილი, იმიტომ რომ სულ და სულ არის ისე, რომ დასალაგებელია ჩემი გარდერობი. ეხლაც ეს ხო დიდი ხანია მაქვს გადაღებული, მაგრამ ეხლაც დასალაგებელი მაქვს, წარმოიდგინეთ. მაგრამ როგორ მოვიქცე ეხლა? რა თქმა უნდა, რო ირეცხება დასაცმელები, იმას კეთავდა დებ გარდერობში, მაგრამ მაინც ირევა ყველანაირად. დარწმუნებული ვარ, მარტო მე ასეთი არა ვარ. შემდეგ რაც თბილი ადიალები იყო, საბნები იმპროსწორად, ყველაფერი პარკში ჩავდე და ყველაზე მაღალ თაროზე დავდე გარდერობის. კარადის მაღალ თაროზე დავდე. აქაც ბალიშები რომ აქვს, სტუმრები რომ ყადნენ, აქ უკვე ყველა წასულები იყვნენ, ყველაფერი აბსოლუტურად ხალახა გავრეცხე და უკვე ვინახავდი ყველაფერს და ამიტომ თქვენც გადაგიღეთ ეს მომენტები. ეს პარკები ამისთვისაც გამოვიყენე, ძალიან კარგი არის, კომფორტული არის და რა მომეწონა, თან დიდი საბნებიც ჩაეტია, ბალიშებიც ჩაეტია და ყველაფერი. გარეთ ძალიან კარგი ამინდი იყო და რა ვიცი, ძალიან კარგი დღე იყო, ასე ვთქვათ, ეს როდესაც ვალაგებდი. მაგრამ კიდე მალე უკვე თითქმის რა სექტემბრის ბოლო და აციება დაიწყებს, შეიძლება
სექტემბრამდეც, სექტემბრის ბოლოს კი არ დაგჭირდეს ლოდინი, ამიტომ ადიელები ახლოს მიჩვენია, რომ იყოს ეს საბნები, მიჩვენია ახლოს იყოს, იმიტომ რომ გამოვიღო მალევე და შემდეგ ზირო შეგვწირდება ხოლმე გამოვიყენოთ. აქ დავდე უკვე ყველაფერი, კარადის თავზე ზემოთ. აი ბოლო საბანიც დავდე და დავასრულე თაროზე კარადის თავზე დადების ყველაფერზე. ახლა დავიწყე უკვე პირსახოცების და ყველაფრის დააკეცვა, ლამაზე დახარისხება და ძალიან ბევრი დრო დამჭირდა, დაახლოებით ალბათ 3-4 საათი ვალაგებდი ამ ყველაფერს. აქ უკვე ალბათ მუსიკას ჩაგირთავთ, იმედია ისეთ მუსიკას ავარჩო, რომ არ დამიბლოკავს YouTube-ი და თქვენს უყურებთ და თან სახალისო იქნება თქვენთვის და არ იცი, სიამოვნებით უყურებთ ჩემს vlogs ბოლომდე. ალბათ ამ თავს მივუძღვნი, რომ გენერალური დალაგება გარდერობში, იმიტომ რომ თითქმის მთელი ნახევარი ვიდეო არის გადაღებული იმაზე, თუ როგორ ვკეცავთ ასაცმელებს, როგორ ვათავსებ კარადაში, როგორ ვახარისხებ ყველას და ასე შემდეგ. და ალბათ სათაურათაც დავაწერ, რომ გარდერობის დალაგება თქო, უფრო მეტად ვფიქრობ, რომ ესე ჯობია. ა თქვა უნდა გენერალურად დავალაგე, ყველაფერი გავწმინდე, გავასუფთავე, მაგრამ გარდერობის დალაგებას უფრო ვთვლი, რომ მეტად სამართლიანი იქნება.
აქ უკვე კარადაც გააუწმინდე შიგნით კარგად მტორიანი არ იყო, მაგრამ მაინც გადავოსვით ილო, რა თქმა უნდა. შემდეგ უკვე დანარჩენ ტესაცმელებიც დავკეცე ლამაზად, დავახარისხე და მეტად მარტივად რო ჩამეწყო კარადაში, ისე გავაკეთე. ინამდვილად სახლის დალაგებაც მიყვარს, ჭორჭის რეცხვაც მიყვარს, ტესაცმელების დაუთავებაც მიყვარს, დაკეცვაც მიყვარს, ჩაწყობაც მიყვარს, მაგრამ ყოველდღე, როდესაც გიწევს ამ ყველაფრის გაკეთება, ხანდახან იღლებიდი და ხანდახან ფიქრობ, რომ რატომ ყოველდღე, მაგრამ ასე ყოველდღე ვაკეთებ ხოლმე მსგავს საქმეებს. შეიძლება ესე კარადეის დალაგებას ყოველდღე არ ვაკეთებ, მაგრამ მაგალითად ასასვენებს თითქმის ყოველდღე ვრეცხავ. შემდეგ რო შრება ხონდა ჩააწყო ისე კარადაში, რომ ბევრი არ დაგიკროვდეს, ამიტომ შემდეგ კეცავ და დაახლოებით ესე გენერალურად როდესაც ვალაგებ სახლ, დაახლოებით საათი სათნახევარი მჭირდება ყველაფერი მთლიანად რომ დავალაგო და სუფთად იყოს ყველაფერი. ახლა უკვე კარადაში ვაწყობ ლამაზად თეთრეულები, ხო, წინაზე გითხარით, ვინც ახალი შემოხალთ ჩემს არხზე, ძალიან გთხოვთ უყურეთ წინა ვლოგებსაც, ნახეთ იქაც საუბრობ რაღაც თემებს, მაგრამ თუ რამე გაუგებარია თქვენთვის, დამიწერეთ კომენტარში და აუცილებლად გიპასუხებთ. თეთრეულები, რა თქმა უნდა, მაქვს ფერადიც და თეთრიც, ამიტომ ყოველს ერთად დებ ხოლმე კარადაში, იმიტომ რომ დიდი ადგილი რადგან არ მაქვს, ესე ვერ დავახარისხებ მაგალითად თეთრები ცალკე, ფერადები ცალკე. ამიტომ ესე მაქვს აწყობილი, რომ იცადეთ. კიდევ შეგახსენეთ ჩემო თბილებო და ჩემო ტკბილებო, ძალიან გთხოვთ გამოიწერეთ ჩემი არხი, დამილაიქეთ ჩემი არხი, დამიკომენტარეთ, ძალიან გთხოვთ იაქტიურეთ, მხარი დაუჭერეთ და იყავით ჩემი ერთგული გამომწერი, უყურეთ, იხარადეთ. აი, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ბლოგს დებ და გიხარიათ და უყურებთ და მადლობებ და მიკომენტარებთ ხოლმე, ჩემთვის ძალიან ბედნიერი, დიდი ბედნიერება, ამიტომ ძალიან გთხოვთ იაქტიურეთ და გამახარეთ. აქ ბავშვის თეთრეულიც გამოცვალე, რა თქმა უნდა ხშირად ვუცვლი ხოლმე, მაგრამ ეს დღე დაემთხვა და ამ დღესაც გამოუცვალე ბავშვს, ბავშვის თეთრეული. შემდეგ ესე ყველაფერი კარდონები დავაწყვე ლამაზად, ჩანთებიც ჩავდე. აი, ესეთი სიმშვიდე, როდესაც არის გარეთ ეს ჩამოკიდებული ახალი, ესე ვთქვათ, ტესაცმელები, რომ ქარი ესე წნელად რო უბერავს, აი, როგორ მიყვარს ამ ყველაფერს, რო უყურებ ძალიან. აქ ჩემი პაწაწონას გადავუღე, თამაშობ და რა თქმა უნდა დედიკოსთან ერთად ალაგებ და ყველაფერს. ჩემი უფროსი ქალიშვილი ბაღში იყო, ამიტომ მე და საფია ვიყავით სახლში.
აი თითქმის ბოლოსკენ მივიდა უკვე გარდერობის დალაგების დრო, მაგრამ ეხლა ბავშვების დასაცავლებს დავკეცავ ამასად და დავაწყობ ამასაც კარადაში და დასრულდება გარდერობის დალაგებაც. აქ ქვემო მხარეთაც კარადას გავწმინდე, ქვემოთაც არ იყო მტვერი, მაგრამ მაინც ესე გადავსვი ტილო. ახლა უკვე ვატყობ კარადაში კარდონებს და აქ უკვე დავასრულე დალაგება გარდერობის. ჩამოკარგებო და ჩამოთფილებო. თქვენც ნახავთ რამდენი საათი დამჭირდებოდა ამის დალაგებას. ახლა უკვე მეორე პარტია უნდა ჩამოკიდო და თქვენთან ერთად კიდევ რა თქმა უნდა დასაცმელებსაც. ძალიან ლამაზი ხედი ჩანს აქედან, ძალიან მომწონს. ზოგადად თეთრაულის ჩამოკიდვა ძალიან ფსია მოვნებს ხოლმე. ახაც რო გადაღებული მაგ დავუყურებ, ძალიან ლამაზად ჩანს. აქ უკვე ყვავილები გავწმინდე, რაც გადასაყრელი იყო, ისინი გადავყარე, აქაც წმინდა, წყალიც ჩავამატე. ყველას დავსხი წყალი, რაც გაფუჭებული ქონდა, ისინი მოხსენი, ამოვიღე.
და შემდეგ გამოხვეტე აივანი ძალიან კარგად. თქვენც გადაგიღეთ, რა თქმა უნდა. შემდეგ გადმოვედი ისევ პარფუმერიის, ასე ვთქვათ, კარადასთან. აქაც მტვერი იყო, გადავფერთხე. აქ სარკეც მტვერიანი იყო, ისიც გადავფერთხე. გაწმენდა, რჭირდებოდა და დავიწყე უკვე ფანჯრების გაწმენდა. და ფანჯრებს ძალიან ხშირად წმინდა, მაგრამ სულ გასაწმენდია. ხშირად ვამბობ ხოლმე ამას. აქ უკვე სარკეც გავწმინდე. ეს სარკე ყოველ დღე დასრულია, დღემ ეხლაც დასრულია, რი გასაწმენდი მაქვს, მაგრამ ყოველ დღე არ წმინდავ, როგორც გითხარით ვლოგებში. როდესაც ვალაგებ ხოლმე, მაშინ წმინდა. აქაც კარადას თაროებიც გავწმინდე. ტვერი იყო და ისინი გადმოფერთხე, ბავშვის სათამაშოებიც ლამაზად დავაწყე და ლამაზად დავდე ყველაფერი. აქ უკვე იატაკს წმინდა, გამოხვეტილი მქონდა უკვე და ყველგან ესე კარგად მოვწმინდე და დავასრულე უკვე ოთახის დალაგებაც, ჩემოკარგებო. და აქაც უკვე დაგემშვიდობებით ყველას, ჩემოთფილებო, ჩემოტკბილებო, ძალიან გთხოვთ, იაქტივრეთ ჩემს არხზე, გამოიწერეთ ჩემი არხი და დარჩით ბოლომდე. იმედია მოგეწონათ ჩემი ვლოგი და იმედია რაღაც мотиваცია მოგეცათ ამ ლოგის შემდეგ, ჩემოთვილებო. გაკაცეთ და დაგემშვიდობებით ახლა. ბოლოს კი განახებთ უკვე შედეგს თუ როგორი არის.